ჩვენ ვართ ყველგანიქ, სადაც საქართველოა, ყველგანიქ, სადაც ინტერნეტია, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენს გადაცემაში მომავალი პარასკევიდან, ანუ დაიწყება ახალი რუბრიკა გახდი ვარსკვლავი, ჩვენი მიზანია, რომ აღმოვაჩინოთ ნიჭიერი ახალგაზრდები და პოპულარიზაცია გაუწიოთ ქართულ სიმღერას და წვლილი შევიტანოთ ახალბედა ვარსკვლავის კარიერულ წინსვლაში. Შანსი გეძლევათ თავისთავად გააკეთოთ სერიოზული შემოქმედებითი განაცხადი და რადიო არ დაიდარდოს მეშვეობით წარსდგეთ ფართო საზოგადოების წინაშე. ეს ყველაფერი გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, ასევე არის მეილი მითითებული, სადაც შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი ნამღერი და ყოველ პარასკევს რაღაც გარკვეული პერიოდი დაგეთმობათ და მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ მობრძანდეთ და ესე ფართო მასების წინაშე წარსდგეთ და წარმოადგინოთ თქვენი ნამღერი, თქვენი ნამუშევარი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ფიქრობ ძალიან საინტერესო პროექტია, იმედი მაქვს ბევრი ახალგაზრდა ახალბედა შემსრულებელი დაინტერესდება ამ პროექტით. ახლა კი ნელ-ნელ უკვე ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მე მსურს წარმოგიდგინოთ დაძმა მაია და მინდია მამსირაშვილები, რომლებიც ესტუმრენ რადიო არ დაიდარდოს და ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მაია მოგესალმები, მინდია მოგესალმები, დიდი მადლობა. სტუმრები თიანეთიდან, ხო მასია? Და სხვა შორის აქვე მინდა აღნიშნო, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ახლა ახალ რუბრიკაზე, რომელსაც დავიწყებთ უკვე შემდეგი პარასკევიდან და იმედი მაქვს დიდი გამოხმაურება მოყვება და ბევრი ახალბედა შემსრულებელი დაგვიკავშირდება. მინდა აღნიშნო ის, რომ მაია მამსირაშვილი გახლავთ იმ ძალიან საინტერესო პროექტის, რომელსაც ჩვენი რადიო წარმოადგენდა 2010 წელს, ხო მასია? ქართული ტალღა. სწორედ აი ამ პროექტის გამარჯვებული და შემდეგ უკვე გამარჯვების შემდეგ მისი რიგით პირველი სიმღერა ჩაიწერა ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდიაში, ხო მასია? და ასე გაგიცნო ჩვენმა მსმენელმა შენ, ჩემო მაიკო. ასე რომ მინდა, ესე იგი, გავიხსენოთ ახლა ის წლები და შემდეგ უკვე ვისაუბროთ აი ახალ სიმღერაზე, რომელთაც გვესტუმრეთ და იმ სიახლეებზე, რომელიც ხდება თქვენს, ასე ვთქვათ, კარიერაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. დიახ, პირველი ჩემი სიმღერა იყო, პრემიერა შედგა რამოდენიმე წლების უკან თქვენს რადიოში. სიმღერას ერქვა ქალთამზე, ხო, მახსოვს. მე დავა პრემიერით ვორჩდები. დიახ, დიახ. ასე დიდ მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. როგორ გეკატებით? თქვენთან ჩავწერე და ახლა ვართ ახალი. ეს შენ იყავი ჩვენი გამარჯვებული და სწორედ ამიტომაც ჩვენი სიმღერა ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდიაში ჩაიწერა და შემდეგ უკვე ექსკლუზივით გაჟღერდა კიდე ჩვენს ეთერში. დიახ, თქვენთან ჩავწერე თქვენს სტუდიაში. ეს გამარჯვება იყო 2010 წელს, ხო? 2010 წელს. შემდეგ, ანუ ფაქტურად გავიდეთ 11 წელი, ხო? Ну, ახლა 10 წელი მაინცდა. რა ხდება აი ამ 10 წლის განმავლობაში? აქტიურობდი თუ არა, ანუ თიანეთში აგრძელებ თუ არა ისევ და ისევ ამ საქმიანობას თუ? მე შემწო, ცოტა პანდემიამ შეგვიშალა ხელი. ეხა პანდემია ბოლო 10 წელი ამ აქტელს ნუ დავაბრალებთ კოვიდს. ხო, ხო, ხო. დიახ, დიახ, მაგრამ ჩავწერეთ ამ პანდემიის პერიოდში ორი სიმღერა, დუეტი და სოლო. მე და ჩემცმა ჩავწერეთ დუეტი და ეს სოლო სიმღერა, რომელიც დღეს მოგიტანეთ. პრემიით მოვედი თქვენთან, თქვენს გადაცემაში, ხო, ისე. ამ პერიოდში სხვა სიმღერა არ აქონია ჩაწერილი. აქამდე არ ჩამიწერია, ხო, რაღაცა ვერ ვიაქტიურებ. ხო, რაღაცა ფინანსებიც ხო არის, ფინანსებიც და ისედაც, ხო, ისედაც იზარმაცა, იზარმაცა, დიახ და მეც ისე. ანუ კოვიდმა უფრო სტიმული მოგცა. ხო, ხო, ისე მოხდა, რომ ჩვენ ისე გამოვიყენით ეს პანდემიის პერიოდი, რომ მოხდა, რომ ორი სიმღერა ჩავწერეთ. ესე იგი, რაღაც რამოდენიმე კვირის წინ დაპრემიერდა თქვენი დუეტი ჩვენს ეთერში და დღეს უკვე სოლო სიმღერით გვესტუმრეთ, ხო? დიახ, დიახ. კარგი, თაი მოდით დუეტზეც ვისაუბროთ, რომელიც გაჟღერდა ჩვენს ტალღაზე. ზოგადად ვის სიმღერებს ასრულებთ, ანუ საკუთარს თუ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა თქვენს კოლექტივს არ დაიდარდოს. ახლა ჩემ დიდი სიმღერის, ჩემი სიმღერის მიცქვია კიდევაც, რომ მოყვარული არა ვარ, მაგრამ ჩემი დის დაჟინებული თხოვნაა, რომ დაუდგე გვერდში და მეც უდგე ვარ. პროფესიით ეს ფოლკლორის განხეთ. გიყვაშენი და რა თქმა უნდა, დედმამიშვილები ისაა. ოთხმივა დედმამიშვილების, სამი და დაცმღერის, მაგრამ ეს და
ხო და ამის დაჟინებული თხოვნით ეს მოხდა ისე რომ ეს ერთი დუეტი ჩავწერეთ და ერთი ესე იგი მე როგორც მივხვდი 9 წელი გეხვეწებოდა ხო რაღაცა არა მარტო ეგაც არ არის ეს სიმღერები ბევრი დაგვიკრულა მაგრამ ყველაფერი ხო იმასთან არის ფინანსებიდან დაკავშირებული და ჩვენმა ახლობელმა დაგაფინანსათ და ხო ასაზოგადოებით არიან მიესალმებით აქედან და მოიკითხოთ ყველა ემიგრანტებს და ყველა ემიგრანტს იმან დააგვაფინანსა და ჩავწერეთ ზაზა გოჩიჭაშვილის სტუდიაში ეს ორი სიმღერა და მადლობა ჩვენ არ ვიცნობთ ზაზას მანამდე მაგარი კაია ადამიანი ყოფილა და კი ჯანმრთელობას ყველაფერს კარგი ზაზა მოიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით ძალიან ბევრი კარგი სიმღერა იქნება მის სტუდიაში წარმატებებს უსურვებ და მოდით ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ რომელი სიმღერა გაჟღერდება ეს სიმღერა გეტყვით ამ სიმღერაში შეიძლება ხო ისტორია პატარა და შემდეგ ვიმღეროთ ბატონი ტარიელის ტექსტია ეს სიმღერა არც არ ვიმღერია არც გონიზებაზე არაფერი პირველად ვასწავლეთ თქვენს რადიოში და რა ვიცი მაყურებელი სმენელი თუ მოიწონებს და ვიცი სამომავლოდ შეიძლება მე შეჭავწეროთ დიდი სტუდიური ვერსია შესავაზოთ სმენელს თიანეთში რა ხდება თიანეთში თუ შეიძლება რა მითხარით ვიტყვით დღევანდ ისე სიმბოლურად დაემთხვათ ეს 12-ში მოგვიწია აქ მოსვლა და თიანეთში ჩვენს რაიონში არის ასეთი გმირი ზურაბი არაჯული რომელიც საფასეთის ომის დროს დაიღუპა და იმის ხსოვნას მინდა რომ მიუძღვნას მაიამეს დღევანდელი თავისი ჩანაწერი ჩვენს რომელიც სკოლაში სწავლობდით იმის სახელობის სკოლა და რაიონში დღევანდელ დღეს სტარდება ეს ღონისძიებები და დიახ დღეობა და ამავდროულად ჩვენი ახლობელია ჩვენი შინაურია იმას დაბადების ღია და მაინდეიდას მიულოთ ხო და მოდი მხიარულ ნოტაზე გადავერთოთ ქაბტო მაინდეიდას ხო მიულოთ მაინდეიდას დაბადების დღე ესე იგი დღეს კეი ხმიდი ხართ მარინა დაიწყეს აქ არა ჩვენ არა მაგრამ ვულოცავთ აქიდან დაბადების დღეს ჯამთელობას და დიდხანს სიცოცხლეს ვუსურებთ ანუ ხარ ამდენად ხშირად ხართ ხართ ხოლმე თიანეთში თუ როგორ ხდება აქეთ ხართ თუ ხშირად არა აქეთ ვართ მაგრამ დაბადებულები გაძლები თიანეთში ვართ და ძალიან ხშირად ვერ ვახერხებ ჩასვლას მაგრამ რა თქმა უნდა ჩავდივართ და იქ ჩვენი ჯობლიური ქვეყნა იქიდან გასაგებია ეხლა თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ რომ არის რაღაცა გარკვეული ახალი სიმღერები ხო საერთო ჯამში რამდენ ახალ სიმღერაზე არის საუბარი რომელიც შეიქმნა ანუ სანამ სტუდიური ვერსიები დამზადდება ანუ რაც დაიწერა და რაც გაქვთ საერთო ჩვენ მღერით უფრო ცის სიმღერები ცის ფოლკლორი ცის ფოლკლორს გვაქვს რამოდენიმე სიმღერა ანუ ძალიან ბევრი დაგვიგროვდა და რამდენიმე არის ისეთი ცის სიმღერა რომელიც გაჟღერებული არ არის და ხლა თუ ისქნება ფინანსები ვინა რო ჩავიწერო ახლა ჩავწერ და სამომავლო მაყურებელზე და მსმენელზე დამოკიდებული ზოგს მოიწონებ ზოგს არ მოიწონებ შეიძლება ერთი არ მოიწონებ შეიძლება მაია ამ პროფესიისა მაინც და ამას ძალიან უყვარს მაია სიმღერა სიმღერის კარიერაში არ შეუძლია თეატრალურ უნივერსიტეტში ჩააბარა ფოლკლორის განხრი და პროფესიაც ესე აქვს რა თქმა უნდა და მე თავი ჩემდას ყოველთვის დავდგები დიახ ეგ არის და ალბათ გიყვარს კიდეც ხო ეს საქმემდე თუ არ გიყვარსო მე ბავშვობიდან ერთად მღეროდი ფესტივალებზე ვიღებდი მონაწილეობას იქ ჩვენი პირველი გამოსვლა თქვენი სკოლის სცენა იყო მე რაიონზე მე როგორ თბილისში ჩამოვედი და თბილისში ფესტივალებში ქონდა ხოლმე წარმატებები ყოველთვის დაძმა რო ვიყავით მაინც ალბათ პლუსიც იყო და პირველი მეორე მესამე ადგილს ყოველთვის ვიღებდი და მე ისე მომხდარ ეს მაია ცალკე პროექტი იყო ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში მარტო იღებდა მონაწილეობას და ჯეოსტარი იყო და იმის შემდეგ დუეტშიც მღერით და სოლო საკე და აი ჩვენ პროექტში საკმაოდ წარმატებულად მიიღო მონაწილეობა ქართული ტალღა 2010 წელი და იყო მაია გამარჯვებული და მის სიმღერა ქალთამზე რომელზეც ვისაუბრეთ ჩვენ ჩაიწერა ჩვენ სტუდიაში და გაჟღერდა კიდე ჩვენ ტალღაზე მადლობა გიხდით თაკო არ დაიდარდოს უფრო მადლობა სტრიან კოლექტივს შენ თუმცა მე ვფიქრობ აი ზაწლიანი პაუზაა ესეთი წარმატების შემდეგ ნამდვილად არ უნდა ყოფილიყო იმედი მაქვს გამოასწორო პირველი ჩანაწერი აუცილებლად გამოასწორო შეშეთ გარდაიდარდომ ჩაუწერა და ეს რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ეხსოვნება შეიძლება უკეთესი სიმღერა ჩაწეროს უკეთესად მოეწონოს მაგრამ ეს ყოველთვის პირველი სიმღერა მეხსოვნება და მე მახსოვრება პირველი სიმღერა საინტერესოა ხო მომღერისია ასე თქვა აღმავლობის პერიოდში და იმედი მაქვს პაუზები აღარ იქნება იაქტიურებთ თან აი ზამიკო ჩვენს გვერდით არის როგორც აღნიშნა გამოვასწორებთ კიდევ რამეს ხომ არ დავამატებთ მაია დავამატებ რომ დღევანდელ სიმღერას ტაძარს მიუძღვნი ზურაბი არაჯულის ხსოვნას
იმას მინდა რომ დავამატო ამ სიმღერაზე გეტყვით კიდე თუ შეიძლება ეს ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ კი ბატონო რო დაიწერა შეიქმნა სანამ იყვიდოდით ანუ ზაზა გოჩა ეს სიმღერა ჩვენ პირველად მოგვაქვს მოსმენილი ბავშვობაში პირველად გაჭირებული ზეზონ სარდალაშვილი იყო ეს სიმღერო და აი მის მერე ისე მყარო მე მაიამრო ჩაწერა ეს სიმღერა თხობეთ რო თუ შეიძლება რო გავაჟღეროთ და მან დაგვთო უფლება და მადლობა სვეთქვით ამის სიმღერაზე ტაძარი ქვია სიმღერაზე და ძალიან ერთ-ერთი გამორჩეული ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერა არის ეს მადლობა სვეთქვით ზესვა სარდალაშვილს და დაგვთონება რომ გავეჟღერებინა ეს სიმღერა და ზაზასაც მადლობა მადლობა ზაზას რა თქმა უნდა იმიტომ მაგარი კაი ადამიანი ყოფილა და სულ ისე უცხოთ მივედით მაგრამ ისე მიგვიყვება გულით და სულით ორი სიმღერა ჩავწერეთ ერთ-ერთ სტუდიაში ერთ ხის ჩავწერეთ ორი სიმღერა დიახ ანუ ის დუეტი რომელიც უკვე ჟღერს ჩვენ ახლა და ეს სოლო სიმღერა რომელიც ახლა გაჟღერდება კარგი მე მინდა წარმატებები გისურვოთ თიანეთი მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით და თქვენ წარმატებები დიდი მადლობა იმედი მაქვს არ გაჩერდებით ნახოთ მადლობა თქვენ და მადლობა მოწვევისთვის მადლობა არ დაიდარდოს ჯამთელობა და თქვენც ასევე ჯამთელობა პირველ რიგში მე მგონი ჯამთელობა გვჭირდება დღეს ეს მადლობა ესეთ სიტუაცია ხო მადლობა ეთერში იყო გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მაია მამსირაშვილი მინდია მამსირაშვილი მადლობა ჩვენ სტუმრებს სიმღერა ტაძარში გაჟღერდება ჩვენს ეთერში მაია მამსირაშვილის შესრულებით სწორედ ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10:00-მდე გრძელდება ბედნიერ და მშვიდობიან საღამოს გისურვებ და მადლობა რომ გვისმენთ